ემუქრება თუ არა საქართველოს სირიიდან დევნილთა ნაკადი. რუსეთში მყოფი ჯავახეთის დიასპორა სირიიდან სომეხი დევნილების სამცხე ჯავახეთში ჩასახლების მოწოდებით გამოდის და საქართველოსა და სომხეთის ხელისუფლებებს მიმართავს განცხადებით, რომ ამ პროცესს ხელი არ შეუშალონ. საქართველოს ხელისუფლება ამ ფაქტს რუსეთის სპეცსამსახურების მიერ მომზადებულ პროექტს უწოდებს. ეროვნელი და თბილისელი ანალიტიკოსები კი ირწმუნებიან, რომ სირიიდან კავკასიაში დევნილთა მიგრაცია უკვე 4 თვეა მიმდინარეობს. რუსეთში ჯავახეთის დიასპორის მოწოდებას, სირიიდან სომეხი დევნილების სამცხე ჯავახეთში ჩასახლების შესახებ ინტერნეტ გამოცემა Armenia Today ავრცელებს. ჯავახეთში მცხოვრებთათვის სულ ერთი არ არის სირიის სომხური სათვისტომოს ბედი. ამიტომ საჭიროების შემთხვევაში ისინი მზადარიან მათ თავიანთ ტერიტორიაზე თავშესაფარი მისცენ. ამის გათვალისწინებით მიმართავთ საქართველოს ხელისუფლებას და ხალხს, ხელი არ შეუშალონ სირიელი სომხების სამცხე ჯავახეთში ჩამოსვლას. ასევე მიმართავთ სომხეთის ხელისუფლებას, უზრუნველყოს სირიიდან სომეხი დევნილების დახვედრისა და სამცხე ჯავახეთში ჩაყვანის ორგანიზება. სირიიდან სომეხი დევნილების სამცხე ჯავახეთში განსახლების მოწოდებას საქართველოს პარლამენტში ეხმაურებიან. აქ აცხადებენ, რომ ეს რუსული პროექტია, ხოლო მისი განხორციელება შეუძლებელი. რუსეთი სწორ პროგნოზს ვერ აკეთებს, ვერც ლიბიაში, ვერც ეგვიპტეში, ვერც სირიაში და ასე შემდეგ. ამ ფონზე უნდათ რომ ყურადღება გადაიტანონ აბსოლუტურად სხვა მიმართულებით და ჩვენც ვიყოთ დაკავებული იმ რეჟიმში, რომელიც პრაქტიკულად წარმოუდგენელია. იმიტომ რომ სირიიდან კავკასიაში გადმოადგილება ამ დევნილების პრაქტიკულად შეუძლებელი. არაფერი არ მოხდება, შეიცვლება ხელისუფლება და იქ სომხები იცხოვრებენ ისევე როგორც ცხოვრობდნენ მანამდე. მათ პრობლემა არ შეექმნებათ. სირიიდან სომეხი დევნილების ჩრდილო კავკასიაში განსახლების ფაქტებს ადასტურებს ერევნელი პოლიტოლოგი სერგეი მინასიანი. თუმცა ამბობს, რომ პროცესის გააქტიურება არა სამცხე ჯავახეთში, არამედ ჩრდილო კავკასიაშია მოსალოდნელი. სირიიდან დევნილების რეპატრიაცია სხვადასხვა გზით ხდება. თუმცა მე არ მაქვს ინფორმაცია, ყავ თუ არა სირიელ სომხებს ნათესავები ახალ ქალაქში ან ახალ ციხეში. ცოტა ხნის წინ ჩრდილო კავკასიაში ვიმყოფებოდი, სადაც სირიიდან ჩერქეზების ჩასახლება ახლაც მიმდინარეობს. რაც შეეხება სომხების გადმოსახლებას, ამ საკითხზე საქართველოსა და სომხეთის ხელისუფლებები რომ წმორიგდნენ, ეს მაინც წარმოუდგენლად მეჩვენება. გაჩნდა თემები მის თაობაზე, აფხაზები დაბრუნდებოდნენ აფხაზეთში, მოჰაჯირების თაობები, ჩერქეზები ადიღეში და ყარაბალყარეთში და აი სომხების საკითხი მაშინ პირველად გაიჟღერა არაბულ პრესაში მის თაობაზე, რომ სომხები აყენებს სომხების საკითხი მიმული იყო ქალაქ ლაზიკის მშენებლობასთან. ჩრდილო კავკასიაში სირიიდან დევნილი 80, ხოლო აფხაზეთში 15 ოჯახი დასახლდა.